გავიწესით მიხო ძიასთან. მალე დამთავრე და გელოდებით. მიდი, მიდი, ჩამოვა ლაუცებად. გელოდებით. რაღაცა ნორმალური ნაჭრები დამიტოვეთ, კაცო, ყველაფერი. აბა თქვენი ცით, მიდი. მიხო ძია ცულცა დაგვახვედრებს, წავედით. ჩვენ კი ვაგრძელებთ და კიდევ ერთხელ მოგესალმებათ ოდნავ წონაში მომატებული პაატა გულიაშვილის შოუ. სანამ მონოლოგს დავიწყებ, მე მინდა ამ ჭიქით კი არა და უკაცრავად ჭიქით კი არა იყო. რუსთავი ორის საშუალებით მოგილოსოთ ახალი წელი. მომიტევეთ ეს ჭიქა სუფრიდან მაქვს გამოყოლილი. დიახ, გილოცავთ ახალ წელს, ჩემო ძვირფასებო, ყოლივე საუკეთესოს გისურვებთ ამ წელს, რა თქმა უნდა, და გირჩევთ. ეს მონოლოგი რომ დამთავრდება, ცოტა კიდე აუწიეთ ტელევიზორებს, რადგან სიმღერა და ცეკვა თამაში უფრო გახურდება. დიახ, დღეს წლის პირველი გადაცემა გვაქვს და მინდა ეს გადაცემა სულ პირველი იყოს, არა ეს კონკრეტული გადაცემა, არამედ იყოს პირველი, მთლიანად პირველი შოუ. აი ასეთ ამბიციურ პახმელიაზე ვარ დღეს. მოკლედ, ეს რუსთავი ორია თქვენ უყურებთ პაატა გულიაშვილის შოუს, ხოლო ჩემ შოუში დოლგარმოზე უკრავს და ქეიფის განწყობაზე გვაყენებს ქსოვრერები და გიორგი შოშიტაშვილი. თავის საშუება ეს პირველი ორი სამი უკაცრავად. ესენი მიხო ძიასთან წავიდნენ, ჩვენ ისევ ვაგრძელებთ. როგორ ხართ ხალხო? ძიმეთ ხო? მესმის თქვენ, თანაც ისე მესმის, როგორც არასდროს. რა სიზამ? 31, პირველი, ორი, სამი, ვიქეიფეთ. წესით 4 და 5 და 6 იანვარი დალევისგან შესვენების დღეებია. მაგრამ ვინ გაცდის? მოკლედ, 7-დან ვაგრძელებთ ისევ. ასევე შეგახსენებთ, რომ დღეს ის დღეა, დიასახლისები რომ იძახიან, ეს ოლივიე შეჭამეთ, თორემ უნდა გადავყარო. რადგან საჭმელი ვახსენე, გეტყვით, რომ საახალწლო სუფრის პროდუქტების ერთ დღეში მოახერხე შეძენა. დიახ? რადგან ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი გვაქვს. შორსასვლა აღარ დამჭირდა. ნეაპოლში დავაბარე ხაჭაპური. სანამ ის გაამზადეს, გოჭი შევაწვევინე ბერლინში. მერე შევირბინე ბრიუსელში, გოზინაყი იციან იქ კარგი. საფრანგეთში ნამცხვარზე შევიარე ჩვენებურ ნაპოლეონს აცხობენ მათ კარგად. ნორვეგელებმა საცივი სხვას რომ სთხოვო, დაკარგავთო და მარტო ღვინოზე მომიწია კახეთში ჩასვლა. არხელა გზას. მოკლედ, სუფრის გარდა ახალ წელს ოჯახის წევრები წერენ ხოლმე სურვილებს. Ну, როგორც მოგეხსენებათ, ხო და ჩემმა შვილებმაც ჩამომიწერეს სურვილები. უკვე ისეთ ასაკში არიან თოვლის ბაბუის აღარჯერად და მიდი პატიკო, რა გენაღულებად. კომპიუტერი გვინდა, ახალი ტელეფონი გვინდა, ის გვინდა, ეს გვინდა. სადღა შემიძლია შვილო მაგდენი? მე მგონი ჯობია ახალ შვილზე ვიფიქრო და ჩემ ჭკუაზე გავზარდო. მაგრამ ეგეც სადღა შემიძლია? მოკლედ, იყოს ისევ ახალი კომპიუტერი, რა ვქნა. აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ დადგა მწვანე დრაკონის წელი, თანაც ხის დრაკონის. მწვანე დრაკონი რანაირია, იცით? აი, ახალი წლის მეორე დღეს რომ ნაბახუსებზია ხალხი გამწვანებული სახით და ცეცხლებს ოკრიან პირიდან, აი ზუსტად ისეთი. მაგრამ რისი წელიც არ უნდა მოვიდეს ხალხო, ჩვენი შრომით უნდა მოვიპოვოთ ყველაფერი. ჩვენ ზოდიაქოს იმედზე ვერ ვიქნებით. ზოგს мама არაფერს უტოვებს და დრაკონი რას დაგვიტოვებს? გავს თან ხის დრაკონი. წესების მიხედვით ახალი წლის საახალწლო სუფრაზე ყველას უნდა გვედოს გოზინაყი, ჩურჩხელა, საცივი, ხაჭაპური და ტელევიზორის პულტი. რათა რუსთავი ორზე გადმორთოთ და უყუროთ. პულტის დაკარგვა არ შეიძლება. თუ უკვე გადმორთეთ, მაშინ შეგიძლიათ პულტი დაკარგოთ. ისიც მინდა აღნიშნო, რომ 2024 წელი ნაკიანი წელია. აი, ამაშიც ეტყოვა, რომ კარგი წელი იქნება. მაგარ წელს რომ ელოდებიან, იმიტომ აღარ გაწელეს 366 დღემდე და 365-ში მოყომარდა. რასველით ამ წლისგან? ნო, პირველ რიგში ველოდებით საქართველოს წევრობას ევროკავშირში. კანდიდატობა უკვე გვაქვს.
Ну, оптимистები ველოდებით 2024-ში და პესიმისტები 2058-ში. აი 2058-ში რო დრაკონის წელი იქნება, მაშინ, რადგან სულ იმას გაიძახიან თურქეთი 25 წელიწადი ელოდებოდაო და ასე უწევს. ერთი მიშა ცაგარელს უნდა დაურეკო და ვკითხო. Драконი სისხარტესთან როგორა? Იმედია დროზე შეგვიყვანს ევროკავშირში და არ გაწელავს აი იმასავით. ხო, რა ქვია მას? Гарმი. Гарმი რომ დამავიწყე კაცო. გოგიას მაინც არ უყურებდი ყოველ დღე. Მოკლედ, სხვათა შორის 2024 წლის ფერი დასახელდა. ო, ეს არის ღია ატმის ფერი. Ანუ წელს ატომი კი არ უნდა ვჭამოთ, უნდა ჩავიცვათ. ალბათ წელს ბალენსიაგა უზარმაზარ ატამს ჩააცმევს ხალხს. დემნა, იცოდე ჩემი იდეა ეს და არ დავინახო ეგ გააკეთო. Ну, ეხა თუ კარგად არ გადაიხდი, რა თქმა უნდა. Ну, მერთო, რა ვქნა, რა გავაკეთო ეს ნაბახურსევი თავის აშშება. Моклет 2024-ში წლის ფერი გამოვლინდა და ერთი ატმისფერი Mercedes-ი ხო შეიძლება რომ აჩუქო, ა? Манкана იყოს 2024 წლის და ფერი თუ არ იქნება წლევანდელი არაუშავს. Ან კიდე Mercedes-ი იყოს და თუ კიდე ვაშლატავის ფერი იყოს, არ არის პრობლემა. ასია თუ ისე ფაქტია რომ წელს მოდაში გურჯაანული ატმისფერია. ეს ნიჩა მიწა. გეუბნებით რა. ფეშენ მოდის სათავე თელავიდან იწყება. ქართული სამზარეულოს კიდევ ერთი ტრიუმფი. ხაჭაპური მსოფლიოში საუკეთესო ღვეზელია. ეს ამბავი მე ძალიან გამიხარდა. იმიტომ რომ იმერელი ვარ. ახელი მიყავი მაშინ ქართული ღვინო საუკეთესო სასმენებში შეიყვანეს. ახლა იმერელი მირჩევნია ვიყო. დედის ხუდან ხო ვარ, ახლა იმერელი და რა გავაკეთო. ისე იმერლებთან არ წამოგცეთ ხაჭაპურზე ღვეზელიაო, თორე სუფრაზე ასჯერ რომ გეუბნებიან, მიირთი, ბატონო. შეიძლება ერთხელაც აღარ შემოგთავაზონ, დიახ. იმერლების არ ვიცი და გურულები და მცხეთელები გაბრაზებულან ძალიან. მსოფლიო ღვეზელობას გვართმევს. კარგი. ამას გავარკვევთ. მანამდე მთელ ევროპას მიუმართავ. მარტო სამზარეულოს რო გვიღიარებთ, მიგვიღეთ ევროკავშირში და ხელცარიელი არ შემოვალთ. ყველანაირი ტიპის ხაჭაპურს მოგართმევთ. იმერული, მეგრული, აჭარული. მაგრამ მე მგონი იქ ფენოვანი უფრო მოეწონებათ, რა ვიცი, ფენა-ფენა შევყავართ და იმედია ეგ უფრო მოსწონთ. კიდევ რითი იქნება გამორჩეული ეს 2024 წელი? გაინტერესებს? შეგახსენებთ რომ წელს არის ევროპის ჩემპიონატი ფეხბურთში, სადაც ჩვენს გვაქვს შანსი მოხვდეთ ფინალურ ეტაპზე. და აგრეთვე არის ოლიმპიადა პარიზში. დიახ, ოლიმპიადა წელს პარიზში გამართება. ასე რომ თამამად ვიასპარეზებთ როგორც საკუთარ სახლში. იმიტომ რომ ჩვენ ხო უკვე ევროპა ვართ. ფაქტიურად. ფაქტიურად ოლიმპიადას ვასპინძლობთ. ასე რომ ძალიან სპორტული წელია და უამრავი სიურპრიზი გველის. ერთადერთი რაც უცვლელი დარჩება, რა თქმა უნდა, ლაშა ტალახაძე მოიგებს კიდევ 1-2 კილოგრამ ოლიმპიურ ოქროს. ამ კაცმა ხო დაგვისპოილერა უკვე სპორტი რა, ექსპორტი რა თქმა უნდა. რაც შეეხება ფეხბურთს, მეგობრებო, წელს ისევ გვაქვს მაგარი შანსი ევროპის ჩემპიონატზე მოხვედრის და ამ ბედნიერებას თუ მოვესწარი, არ ვიცი რას ვისავ. Ну, а ვიცი, როგორც ამბობენ, ალბათ გავგიჟდები. ო და აბა თქვენიცით ბიჭებო. ისეთი ითამაშეთ რომ დატოვოთ ერი ბედნიერი და მე გადარეული. დიახ, თქვენ უყურებთ პაატაგულიაშვილის შოუს. მე პაატაგულიაშვილი ვარ, ხოლო ჩემ შოუში დოლგარმონზე უკრავს და кейფის განწყობაზე გვაყენებს ქსოვრელები და გიორგი შოშიტაშვილი. აი ჩაშობა თქო ეს რიცხვები 31 პირველი 2 3 4 ერთი წუთით. Алло. ბატონო მიხო, მოგესალმებით. Алло, ჰო. დიახ. რომელი? პირდაპირ ეთერში ხარ? ა? აბა გისმენთ? ჩვენა ხარ პაცა, აი და მე ლავარაკი ვიჯო, აქა ვარ მე.
სანახად თქვენი შვილებო გაცივდა ყველაფერი კაცო მარე გამოუშვი ეგენი ძლივს თუ რა გადაიწყვიდეთ და ეხლა აგვიანებთ